გამარჯობა. გიბრუნდებით ისევ ახალი ონლაინ გაკვეთილით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მოგიგითხოთ ყველას. ძალიან მიხარია რომ ამდენი ადამიანი ნახულობს ამ ვიდეოებს და გამოხმაურება საკმაოდ ბევრია. ზოგჯერ წითლები ხოლმე ისეთ კომენტარებს ნახულობ და ყველას მინდა გულწრფელად ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ ამისთვის, იმიტომ რომ მიხარია, როცა რაღაცას ვაკეთებ და ხვდები რომ ჩემი აკეთებული ვიღაცებს ეხმარებათ. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაიხადოთ თქვენ, იმიტომ რომ ასეთი თბილი კომენტარებით მაუსერთ ხოლმე და მინდა რომ გისურვო ჯანმრთელობა, წარმატება და ბედნიერება. ახლა რაც შეეხება ჩვენს გაკვეთილებს. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი შეეხება სხვადასხვა საიტებს. ანუ მინდა რომ რაღაცა ისეთი ტიპის საიტებზე მოგაწოვოთ ინფორმაცია და გაჩვენოთ ისეთი საიტები, რომლებიც თქვენ გამოგადგებათ. რამდენიმეზე ვისაუბრე უკვე აქამდე, რამდენიმეს შევეხე, მაგრამ დღეს გავაგრძელებ ამას და კიდევ სხვადასხვა საიტებზე მოგაწვდით ინფორმაციას. მოდი დავიწყოთ MyVideoG-ით. MyVideoG არის ქართული საიტი, როგორც G გვეუბნება, ანუ ჯორჯი, ანუ ქართული საიტი, რომელიც ძალიან წააგავს იდეურად YouTube-ს, თუმცა ცოტა სხვა მიმართულებით მუშაობს. ყველას გახსნილი გვაქვს ახლა ალბათ MyVideoG, რომელიც იწერება შემდეგნაირად. ხედავთ ეკრანზე. და რა არის ეს? რა ხდება აქ? აქ თქვენ შეგიძლიათ იპოვოთ ძალიან გამოსაყენებელი ამბები. ზოგს აინტერესებს ტელევიზია, ზოგს ვიდეოები, ზოგს ფილმები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ვიზუალი შემდეგნაირია. აი ნახეთ, სიმბოლო, როგორც უკვე ადრე გითხარით, ნებისმიერ საიტზე შესვლის დროს იმ კონკრეტული საიტის სიმბოლო ჩანს სადღაც გამოკვეთილ ადგილზე, რაც გვანიშნებს რას? გვანიშნებს იმას, რომ მასზე მაუსის მარცხენა ღილაკის დაწკაპუნების შემთხვევაში ჩვენ ბრუნდებით საწყის გვერდზე. ეს იყო YouTube-ზე, ეს იყო Facebook-ზე, ეს არის MyVideoG-ზე და იქნება სხვადასხვა საიტებზე. ანუ საწყისი გვერდი ვიცით. ძიება. ძალიან მარტივი იდეით, რომ აქ შეგვიძლია მოუძებნოთ. აი აქ ამ ვიდეოების საიტზე არის განთავსებული უამრავი ვიდეო, არა მარტო ქართულია, არამედ უცხოურიც, საკმაოდ პოპულარულია. აქვე წერს ინფორმაციას, რომ 185 ვიდეო აიწურთა დღეს, 2,1957 ვიდეო აწურთულის სულ, რეგისტრირებული მომხმარებელი 1,500,000-ზე მეტი და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ პოპულარული საიტია, სადაც ჩვენ ნახულობთ რას? პირველი ჩამონათვალში, როგორც უკვე სხვა საიტებთან დაკავშირებით ვნიხილეთ, ძალიან მარტივია გავიგოთ თუ სად გვინდა მუშაობა, მაგალითად ვიდეოებში. დავაწყაბებ მაუსის მარცხენა ღილაკს ვიდეოებს. ნახეთ, პირველ რიგში ამოვაგდო ის ვიდეოები, რომლებიც ახლა გამოქვეყნდა, ან რჩეული ვიდეოები. ნახეთ, როგორ წერია სექციის სათაურად, რჩეული ვიდეოები. მარცხენა მხარეს არის ჩამონათვალი. ნახეთ, ყველა, ავტო, მოტო, ახალი ამბები და პოლიტიკა, ბუნება და ცხოველები. ანუ ძალიან მარტივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნებისმიერ საიტს დიზაინი ისე აქვს მოწყობილი, რომ ჩვენ მარტივად შევძლოთ ამ საიტებში გარკვევა და მარტივად ვიპოვოთ ის, რაც გვაინტერესებს. მაგალითად გვაინტერესებს მოდი კულინარია ვნახოთ. დავაწყაბებ მაუსის მარცხენა ღილაკს კულინარიაზე და გაიხსნება ვიდეოები, რომელიც ეხება კონკრეტულად კულინარიას. როგორ ხსნით ვიდეოს, როგორც სხვა შემთხვევაში? მე გვაქვს მაუსი კონკრეტულად, რომელიც გვაინტერესებს, მაგალითად კვერცხის შეღებვა, ენდროთი და ხახვის აბსკვენებით, არ ვიცი, არადოს არ შემიღება კვერცხი და გაიხსნება ვიდეო. ჩაირთვება ვიდეო, რეკლამა და მთელი ამბებით. რეკლამებზეც უკვე ვისაუბრეთ, ანუ ეს არის დანამატი, რასაც გვიწევს ხოლმე რომ ინტერნეტში ვნახოთ, მაგრამ დამთავრდება ვიდეო და დაიწყება ვიდეოც. რეკლამა დამთავრდება, დაიწყება ვიდეოც. ანუ ძალიან მარტივი ფუნქცია აქვს ამ MyVideoG-ს. რაც მაინტერესებს, დავაწყაბებ, გავხსნი, შევალ და ვიპოვი მას. გადავალ მაგალითისთვის TV, ანუ ტელევიზია. ძალიან კარგია ხოლმე, როდესაც ჩვენ ვზივართ კომპიუტერთან და გვინდა რომ უცებ ვიპოვოთ მაგალითად რომელიმე კონკრეტული არხი, ან გადავახვიოთ კონკრეტული მომენტი, ან კონკრეტულ ფილმს ან ვიდეოს უყუროთ, რომელიც გადიოდა პირობითად რომელიმე ტელევიზიურ არხზე. ძალიან მარტივი მოქმედება. MyVideoG-ის დახმარებით დავაჭირე ტელევიზიის ღილაკს, გაიხსნა ჩამონათვალი და ახაც ნახეთ როგორაა ფუნქციები აწყობილი, ან ყველაფერი არის გამოტანილი წინა პლანზე. მარცხენა მხარეს არის ჩამონათვლელი ტელევიზიის საიტები, რომელსაც MyVideoG გვთავაზობს. აი აქ არის პირობითად ამ შემთხვევაში გახსნილი გვაქვს პირველი ტელევიზია. აი აქ არის ჩამონათვალი თარიღები, დროები უფრო სწორად, რომელი საათის მომენტი გვაინტერესებს. აი აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი, ნახეთ. თარიღები.
როდესაც მე ავირჩიო კონკრეტულ დღეს, მაგალითისთვის მე ავირჩიე შაბათი 2 მაისი 4 საათი ვანოს ანაიას დღის ამბები პირობითად, დავაწყავე ამაზე ამ კონკრეტულ მომენტზე და გაიხსნა ჩემი სასურველი მომენტიც. აი აქ ქვედან მარჯვენა კუთხეში გადიდება და მორჩა, შეგვიძლია ჩავართოთ ეს ყველაფერი და უყუროთ. გავაგზავნოთ ყურება როგორც გსურს. ესე შეგიძლიათ იპოვოთ ნებისმიერი ტელევიზია, ოღონდ ისინი რომლებიც My Video G-ზე არის განთავსებული. მაგალითად კინო, დავაწყაფოთ მაუსის მარცხენა ღილაკი. აქაც როგორც აჭარანეთზე არის ფილმები მოთავსებული. აქაც შეგიძლიათ იპოვოთ ფილმები, ანუ ეს არ არის შეზღუდული ინტერნეტში, რომ მაგალითისთვის მხოლოდ ერთ საიზზე იდებოდეს ფილმები. ამიტომ აქაც გვთავაზობენ. აი მაგალითად სპორტი, აქ უკვე იქნება სპორტთან დაკავშირებული ინფორმაციები. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, My Video G-ზე ყველაფერი არის გამოტანილი წინა პლანზე. თქვენთვის სასურველ ინფორმაციას აირჩევთ, ნახავთ და ისე ამოვნებთ. ძალიან კარგი. მოდი ახლა გავთიშოთ My Video G, ჯერ პლუსი, რომელიცაც ახალ გვერდს ხსნით, ანუ Arial Purcells, შემდგომში X. მე მინდა თქვენ გასწავლოთ ერთი ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი რამ. რასაც ქვია თარგმანი. რატომ? იმიტომ რომ ძალიან ხშირია მომენტები, როდესაც ჩვენ გვიწევს ისეთი ინფორმაციას ან მუშაობა, რომელიც თარგმნა გვჭირდება. მაგალითისთვის, თუნდაც გერმანულიდან ქართულად ან ინგლისურიდან ქართულად ან პირიქით ქართულიდან ინგლისურად. ამისათვის არსებობს ძალიან ბევრი საიტი. მაგალითად Translate G, translate.google.com და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა მე პირადად თუ მინდა თარგმანი, ვიყენებ ამ საიტს. Translate წერტილი Google, წერტილი G. მე თითოეულ საიტს, რომელთანაც მუშაობ, ასე ვთქვათ, რეკომენდაციას უწევ გამომდინარე იქით, რომ ვთვლი, რომ ამ საიტით ძალიან მარტივად ხდება ეს მოქმედებები. თუ თქვენ უკეთეს საიტებს იყენებთ, თქვენ უფრო კარგი საიტები ისეთ იმისთვის, რასაც მე გთავაზობ, შეგეძლიათ კომენტარებშივე დაწეროთ და სხვა ადამიანებიც ამას იხილავენ და ნუ მეც მადლობას გადაგიხდით ბუნებრივია. ჩავწერე Translate წერტილი Google წერტილი G და ვაჭირე Enter-ს. ეს საიტი არის Google-ის, ასე ვთქვათ, საიტი, სადაც არის განთავსებული უამრავი ენა. ნახეთ, მარცხენა მხარეს და მარჯვენა მხარედ იყოფა ეს გრაფა. მარცხენა მხარეს არის იმ ენის სივრცე, საიდანაც გვინდა რომ გადავთარგმნოთ, მარჯვნა სადაც გადაითარგმნება. მაგალითისთვის, როგორ ხდება ეს მოქმედება? მარცხენა მხარეს თუ დააკვირდებით აი აქ, სადაც მაუსი მოქვს მიტანილი, პატარა ქვემოთ მომართული რაღაც ნიშნულია. დავაწყაბებ მას და ნახეთ როგორ ამოაგდო. ენები, ის ენები, რომელი ენებიდანაც შესაძლებელია ამ გვერდის დახმარებით თარგმნა. მაგალითისთვის ავირჩევ, მე ქართულს მოვძებნი. აი ქართული. დავაწყაპებ, ნახეთ როგორ გალურჯდა. ანუ მარცხენა მხარეს უკვე მაქვს ქართული მონიშნული, ანუ ქართულიდან ითარგმნება. ამ შემთხვევაში თუ გვინდა რაიმე გადავთარგმნოთ, აუცილებელია დავწეროთ ქართულად. ან იმ ენაზე, რა ენიდანაც თარგმნით. მაგალითად, თავისუფლება. დავწერე თავისუფლება. მარჯვენა მხარესა ზუსტად იგივე მოქმედებით ვირჩევთ, რომელ ენაზე გსურს, მაგალითად მე ავირჩევ ინგლისურს. ნახეთ? გადაითარგმნა. Freedom. ასევე liberty, რომელიც თავისუფლებას ნიშნავს. ანუ მოქმედება როგორ ხორციელდება? ვწერ სასურველ ტექსტს მარცხენა მხარეს, ვირჩევ სასურველ ენას, რომელ ენიდანაც მინდა რომ გადაითარგმნოს. შემდგომ მარჯვენა მხარესაც ვირჩევ, რომელ ენაზე მინდა გადაითარგმნოს. თორესაც დაუწერ გადაითარგმნება ის. ეს არის ძალიან მარტივი, თუმცა მინდა გითხრათ, რომ Translate Google.g აბსოლუტური სიზუსტით ვერ თარგმნის ქართულად, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია ყოველდღიურად განახლების პროცესშია და არის რაღაცა გარკვეული შეცდომები, ზოგჯერ უჭირს ხოლმე, თუმცა ცირეოდენ სიტყვებს ძალიან კარგად თარგმნის ტექსტებსაც. ასე რომ შეგიძლიათ გამოიყენოთ არსებობს სხვადასხვა საიტების, თუმცა დიდ ტექსტებს ყველაზე უკეთ ნუ ქართულ სივრცეში ეს საიტი თარგმნის. აქვე მე თქვენ წინა ვიდეოებში გასწავლეთ თუ როგორ უნდა შევინახოთ მისამართი. გახსოვთ? რომ უნდა მოვნიშნოთ მაუსის მარცხენა ღილაკის დახმარებით, შემდგომ მარჯვენა ღილაკი, copy, უთითებდი ადგილს, სადაც უნდა შემენახა მარჯვენა ღილაკი და paste. ეს მოქმედება ჩვენ კარგად გავიარეთ უკვე. და ამ მოქმედების დახმარებით რატომ ვიხსენებ ახლა მე მას? შეგვიძლია ინტერნეტში მოძიებული ტექსტი გადავთარგმნოთ. მაგალითად, თუ მე ვიპოვი რაიმე ინფორმაციას, მაგალითად ჩავწეროთ. რაღაც ტექსტი ვიპოვე ინტერნეტში, რომლის თარგმნა მსურს. რას ვაკეთებ? მაუსის მარცხენა ღილაკის დახმარებით მოვნიშნავ ამ ტექსტს. დავაჭერ მასზე მაუსის მარჯვენა ღილაკს და copy. ნახეთ ახლა ჩვენ ხომ ეს საიტი შენახული გვაქვს, ანუ არ გაგვითიშავს პლუსის დახმარებით გავხსენით ახალი ინფორმაცია, რომლის გადათარგმნაც გვინდოდა.
თავად გაკეთებ მაუსის მარცხენა ღილაკს ამ საიტზე, ანუ Google-ის თარგმანის გვერდზე და ნახეთ იქ სადაც სიმსიმახაზით სიმსიმებს, სადაც უნდა დაუბეშდოთ, თავად გაკეთებ მაუსის მარცხენა ღილაკს. ჯერ შემდგომში მარჯვენა ღილაკს და გამოვარდება ის უკვე ნაცნობი ფანჯარა, სადაც ჩვენ უნდა ვიპოვოთ აუცილებლად paste-ი. წკაპი paste-ზე და ტექსტიც გამოვარდება. ნახეთ, ახლა არ გადაითარგმნა, რატომ? იმიტომ რომ მარცხენა მხარეს, ანუ გაყოფილ სივრცეში მარცხენა მხარეს მონიშნული გვაქვს ქართული, ანუ აქ ქართულად უნდა ეწეროს ტექსტი, ხოლო მარჯვენა მხარეს გვაქვს ინგლისური. ნახეთ, აი აქ პატარა ორი მიმართულებით ის არის, რომელიც გვიჩვენებს რას? გაცვლას. დავაწყებ აი ამას, თუ იქით იყო ინგლისური და აქეთ ქართული, ახლა პირიქით არის და გადაითარგმნა ბრიტანეთის ჩვეულებრივ მოიხსენიებს გაერთიანებულ სამეფოს. Ну, თარგმანზე როგორც უკვე გითხარით, ხარვეზები არის, თუმცა მაგალითისთვის რუსულიდან ინგლისური თარგმანი საკმაოდ დახვეწილია ვიდრე ქართულიდან სხვა ენები. მაგრამ ნუ დღითი დღე უმჯობესდება და მაქსიმალურად ცდილობენ ეს ადამიანები, ვინც ამ საიტებზე მუშაობენ, რომ გააუმჯობესონ და უფრო მარტივად ხელმისაწვდომი გახდეს ეს თქვენთვის. ჩვენ ამ ვიდეოში უკვე ვისწავლეთ თარგმანიც. ასევე შევედით my video G-ზე. მე თითოეულ ვიდეოში ვცდილობ რომ რომელიმე კონკრეტულ საიტზე შევიდეთ, ერთად ვიმუშაოთ, რატომ? იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანია თუ როგორ შეეგუებით კომპიუტერს. აქ არ არის რაღაცა განსაკუთრებული თეორიული ცოდნაზე საუბარი. აქ არის უბრალოდ მიჩვევა. თუ თქვენ მიეჩვევით კომპიუტერთან მუშაობას, თუ თქვენ მიეჩვევით სხვადასხვა საიტებზე შესვლას, შემდგომში ყოველი ახალი საიტი, ყოველი ახალი ინფორმაცია თქვენთვის გაცილებით მარტივი იქნება და საერთოდ არანაირი პრობლემა არ გექნებათ მათთან მუშაობის დროს. ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელი ჩვენი გაკვეთილი დასრულდა. გემშვიდობებით, შეხვედრამდე.